არასწორი და ცუდი ინვესტიცია. ეგ აღნიშნავს ვიღაცას ტრეიდერს თუ რაღაცა თავისი ემოციებს ბივერმოთოკან გამართლებაზე დაიწყო ფიქრი და განახორციელა სულელური ინვესტიცია. ეგ აღნიშნავს საინვესტიციო ბიზნესში აქციებში ინვესტიცია ცუდი. ეგ უმაგრესი ბიზნესი. საქართველოში მითხარით, რომ რა ბიზნესია გრძელვადაში მომავალი 50 წელი. ამერიკის სტანდარტები პოა ხუთაში, მომავალი 50 წელი განახორციელებ ინვესტიციას, აი ეს მშვიდად დავიძინებ და გემრიელად მეძინებ. ვერსად ვერ განვახორციელებ საქართველოს ინვესტიციას, სადაც აი ეს 50 წელი მშვიდად დავიძინებ. აი ძალიან მარტივად გეუბნებით. ხო? იმიტომ რომ Standard & Poor's 500-ში 500 აქციისგან შემდგარი ეს ინდექსი არის ამერიკის ფაქტიურად ეკონომიკა, სადაც ამერიკის ეკონომიკა არის ერთ-ერთი უმძლავრესი მაგარი სისტემისგან შედგება და გრძელვადიანი მისი ბუნებრივი მდგომარეობა არის და ჩვენიც არის და რა თქმა უნდა საქართველოსიც, მაგრამ რისკების თვალსაზრისით საკმაოდ უკეთეს პოზიციაში ეს 500 აქციისგან კომპანიის აქციისგან შემდგარი პორტფელი ვიდრე რომელიმე საქართველოში, იმიტომ 500 კომპანიას არ შეექმნება პრობლემა. შეიძლება ეს რომელიმე შეექმნას, მაგრამ ეს ინდექსზე საერთოდ სულ მცირე გავლენა შეიძლება ქონდეს, არც ქონდეს. ძალიან მცირე. და როდესაც სადმე ახორციელებთ ინვესტიციას ადგილობრივ, შეიძლება ბევრად დიდი რისკები იქნეს და ნამდვილად არ არის. ამიტომ ეს ამერიკულ კომპანიებში, უმაგრეს კომპანიებში გაქცეული ინვესტიცია ბიზნეს რისკებიდან თვალსაზრისით არის საკმაოდ დაბალისხიანი. მას ახლავე გეუბნებით, რომ ესეა. ამიტომ როდესაც რაღაცა გაინტერესებს, კიბერნეტიკას კი არ უნდა კითხოთ ამ სფეროში, რომ აი ესე არაკომპეტენტურს ეს რას იზავ თქვენ? ვიღაც ყველას ეშინია, უმეტესობა ადამიანის შეშტერი, აი მე ამას რა არ ვიზავდი და აი მე ეს არ ვიღაცამ წააგო გავიგე ბიტკოინი საერთოდ შუაშია, ზოგჯერ არის ხოლმე და დაიწყებენ ბიტკოინი არ მაინტერესებს, ბიტკოინი არის რაღაც კრიპტო წარმონაქმნი, რომელიც ინვესტიციის სახეობათა წარტული, ეგ არის სასპეკულაციო, კაცმა არ იცის რა. თუნდაც ვალიუტებზეც იგივე აზრის ვარ, თუნდაც საერთო ტრეიდინგზე იგივე აზრის ვარ. ჩვენ სულ სხვა სტრატეგია გვაქვს. ჩვენ ვახორციელებთ გრძელვადიან ინვესტიციებს, თუმცა მოკლე ვადაშის მონგებიან ინვესტიციებს ვცდილობთ, რომ ძალიან მოკლე ვადაშიც საშუალო ვადაშის მონგებიან იყოს და გრძელვადაშიც უმაგრეს კომპანიების აქციებში ინვესტიციას. აი ამ კომპანიის ამ ინდექსში სტანდარტ ნუ 500 შემდგარი ეს 500 კომპანიის აქციების მსგავსი საქართველოს 500 კი არა, სულ რამოდენიმე შეიძლება მოიძებნოს საქართველოში, ვინც ამ სტანდარტ ნუ 500-ის ინდექსში მოახერხებდა ჩაჯდომას, ასე ვთქვათ, ხო, შემადგენლობაში, რომ ჩაესვათ. იმდენად უმაგრესი კომპანიები, ეს არის ფაქტიურად ამერიკის ეკონომიკა. წარმოიდგინეთ, ეს არის ბევრად დაბალისკიანი, საერთოდ გრძელვადაზე რისკები მცირდება. მოკლევადა შეიძლება მერყეობა იყოს, მე მაგას რისკს არ ვეძახი, მაგრამ ბევრი ეძახის ამას, შეიძლება მერყევი იყოს, მაგრამ გრძელვადაში საშუალო ამონაგები ისტორიული არის დაახლოებით 10% უხეშად ვთქვათ. ნაცარი უმაგრესი, ეს იგი ამერიკის ეკონომიკა დაახლოებით 3%-მდე იზრდება, თუმცა საქართველოს ეკონომიკა და 5%-იც არ არის ისტორიული. ხო, ამიტომ შეადარეთ, ამ ხელა მოცულობა ამერიკის იზრდება 3%-მდე, საქართველოს პატარა რაღაცას სულ მცირე რაღაცას რო გაკეთდეს, უკვე ეს ძალიან სტარაბს დას იწევს. ხო, რამდენად სხვადასხვა სიტუაციაში ზივა ჩვენ განვითარების და თვალსაზრისით ჩვენთან ყველაფერი გასავითარებელი, პატარა ინვესტიცია არ ვითარებს. ამერიკაში განვითარებულია და ძალიან რთულია, ინოვაციების ხარჯზე ხდება ძირითადად ახლა განვითარება, კაპიტალის და ხარჯზე უფრო ნაკლებად, უფრო ინოვაციების ხარჯზე ხდება, იმიტომ რომ ფაქტობრივად კაპიტალი მათ პრობლემა არ აქვს და არ უჭირთ, კაპიტალის ლიკვიდურობა საკმაოდ დიდია. ამიტომ ეს არის უმაგრესი შესაძლებლობა, ეს შედარებადია. ანუ როდესაც ჩვენთან თუ დაინტერესდებით, უნდა მოგრძანდეთ ჩვენთან, აგიხსნით რატომ არის ერთ-ერთი უმაგრესი შესაძლებლობა. თქვენ თუ ახლა რამე შეიძლება შეგიძლია წაბრძანდეთ, კითხოთ ძალიან კომპეტენტურ ადამიანებს, ვინც მართლა აზია. ისე კი არა, გაგებულია კან ცოტა ვიღაცამ წააგო, ესე სულ როგორც უკვე თქვენ სულ აგებს ვიღაცა, გაჩინე რა სულერულ სტრატეგიით თუა წააგებს, ხო, მაგალითად თუ უფრო ისეთი აქვს დიდი გამოცდილება განათლებაც და ცოტა კონსერვატიული და აზროვნებს და კარგად დაელოდა და ემოციების კონტროლით შეუძლია უფრო უკეთეს შედეგს. და იცოდეთ, ვის უნდა კითხოთ, ხო, ხვდებით, მაგას ძალიან მნიშვნელოვანია.
ყველა კითხვა შეიძლება უმაგრესი შესაძლებლობა იყოს და რამოდენიმე ადამიანის გაგებაში არ არის გირჩიოთ რომ ეს არ არის კარგი და შეგაცვლევინოთ აზრი. ამიტომ სხვას არ უნდა უსმინოთ. საერთოდ დადექითო უსმინე სხვას და სხვისი აზრით იცხოვრე. ჯერ პირველი არ პირდაპირ მომსულელობაა სხვა ადამიანების აზრით რო ცხოვრობ, იმიტომ რომ მე არ ფიქრობ რომ დიდ რაღაც წარმატებას მიაღწევს ადამიანი ვინც მუდმივად სხვას უსმენს და იმის აზრებით ცხოვრობს. ანუ თუ დაინტერესდებით, მობძანდით, აგიხსნით რამდენად უმაგრესი შესაძლებლობაა ამ სტრატეგიასაც, უბრალოდ დარწმუნდებით, რომ უმაგრესი საკმაოდ დაბალრისკიანი ბიზნესის გეგმა მოხდულობაში ინვესტიციებს ვახორციელებთ ჩვენ ამერიკული კომპანიების აქციებში, ჩვენ გვაქვს საინვესტიციო კაპიტალში პორტფელი, ასეთი კომპანიების პორტფელი არის აქციონერების, თქვენ როდესაც განახორციელებთ ჩვენ ინვესტიციას ამ პორტფელში, მიიღებთ პორტფელის პროპორციულად თქვენი კაპიტალის პროპორციულად ამ პორტფელიდან გამომდინარე წილს და მთლიანი პორტფელის რაღაც წილი იქნება თქვენი და თქვენი შემოტანილი კაპიტალი ჩვენ კიდე დავამატებთ ამერიკული კომპანიების უმაგრესი კომპანიების აქციებს და ეს პორტფელი ბევრად გადავა უფრო მეტად დავაბალანსებთ იქნება უფრო ესეთი ძლავრი სტაბილურობით ვცდილობთ რომ ძალიან სტაბილური იყოს და გძელვადიანის დაქონდეს ძალიან რისკეულ იმ რისკებზე რაც ძალიან დაბალ რისკებზე მივიდოდ. ახლა დაახლოებით ისტორიული ამერიკული ინდექსი არის 10%. ჩვენ ვფიქრობთ ამაზე ბევრად უკეთეს შედეგი უნდა მივიღოთ და ამ რისკებზე დაახლოებით იგივე რისკებია რაც ამ 10% ამ სტანდარტულ 500 ინდექსს დაახლოებით იგივე რისკებია ჩვენ მინდა ბევრად ან ალფა გამოვიმუშაოთ და შევქნათ ღირებულება. ასეთ რამეს არ ვიცი ახლა, იმიტომ ვერც ვერავინ ვერ გეტყვით, რომ უმეტესობა არაკეთებს და სულ რამოდენიმე ადამიანი ვიცნობ, მე რამოდენიმე ადამიანი სახელებს არ დავასახელებ. არჩილია ერთ-ერთი, რომელიც ერკვევიან ძალიან კარგად აზროვნებენ და ამ სფეროში და იციან ძალიან კარგად როგორ მუშაობს ეს ბიზნესი. ანუ ყველას კითხავს და სმა არ გიჩვენ თუ რაღაცა გაინტერესებს. მობზანდით, ან მოძებნე ძალიან კომპეტენტო თუ რამეში მაინც შეგეპარათ ხო ხდებით. ანუ ძალიან გძელვადიანი, როგორც მოკლევადიანი, ასევე გძელვადიანი ძალიან კარგი საინვესტიციო შესაძლებლობა და თუ დაგაინტერესებთ, მოგზანდით, ცირე კაპიტალი ჩვენ ხარჯები არ გვაქვს, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ინვესტორებმა საკმაოდ დიდი კაპიტალი დააგროვონ და კარგი პროცენტული მოგება ნახონ ყოველწლიურად. ეს მერყევი შეიძლება იყოს, რაღაც მომენტ შეიძლება ცოტა დაიციოს, აიციოს ან ისევ ვერ აიციოს ერთ წელს, მაგრამ საშუალოდ გრძელვადაში გვინდა სტანდარტულ 500-ზე უკეთესი შედეგი მივიღოთ და ვფიქრობთ, რომ ძალიან ძლავრი სტაბილური ამერიკულის აი ფანტასტიკური კომპანიები გვაქვს პორტფელში, რომელიც აი იშვიათად არის დედამიწაზე ესეთი კომპანიები, იმიტომ რომ ძალიან მაგარი კომპანიებია ნამდვილად. გირჩევთ, მობძანდეთ, ამ ვიდეოს დაბლა არის ჩემი საკონტაქტო, თუ დაინტერესდებით, აგისნით დეტალურად, გასაგებად მაინც მინიმუმ გაიგებთ რა სტრატეგიით მუშაობთ და შემდეგ უკვე თქვენ თვითონ მიიღებთ გადაწყვეტილებას. დიდი მადლობა, კარგად ძანდეთ.